ფანცულები და ფუნცულები გამოცვივდნენ ეხლა, გამოცვივდნენ. მეგობრებო, მოგესალმებით რა. მორიგი მახე დაუგეს და მორიგი ცდილობენ, ფიქრობენ, რომ მორიგად გაათამაშებენ და გააპამპულავებენ ამ ხალხს, მაგრამ მე არც ერთი და არც მეორე არ შემეცოდება, ვინც მართლა გაპამპულავდება და ვისაც ტვინი არ აქვს თავში. ეს ტიპი აცხადებს ესეთ რამეს, რა, რომ ხვალ ვიკრიბებით მამა შალვას კეკელიას სოლიდარობა გამოუცხადოთ და ვინც ეკლესიის წინააღმდეგ გავიდა, მამა შალვა რომ დაუყეფეს იქ მამა შალვას. ხალხო, ჯერ ეგერთიც ვინც გახვალთ მაგარი ცხრები იქნებით, ვეღარ შეკრიბეს ხალხი, ვეღარ კრიბავენ ხალხს და აღარ იციან ამ ახეები დაუგონ და რა მოუძებნონ ამ ეკლესია ხალხის შეკრებას. 30,000 კაცი ვერ მიგართვეს? ბომბებიაო რუსეთში დაპროგრამებული, რომ ერთი ხელში ჩაიგდონ 30,000 კაცი და ეგრევე დაუშენენ. რუსეთის საზღვარზე, ხო, იქ ცხინვალში. იცით რა არის, მეგობრებო? ეხლა ეკლესიის სახელით შეკრიბავენ ცხრებს. ის ცხრები ხო იქ ყავს დაყენებული და საერთოდ აი ამ საცხრეთს შესაწირად გამზადებულ კრავებს მიაფშუნიტავენ იქვე რა. მაგრამ მართლა გეუბნებით არ შემენანება არც ერთი რა. ადამიანი რომელიც ბრმა და ვერაფერს ვერ ხედავს და ბრმად ვარდება ორმოში და ქრისტეს ვერ ხედავს, ხო? ქრისტე რო არის დაწერილი იმაზე კუბოზე და ქრისტეს რო უწოვენ თვალწინ, ვითომ ივანიშვილს უწოვენ, აი ესე რო აბნელებენ ადამიანებს და ეხლა ვითომ ქრისტეს სახელით, ეკლესიის სახელით რო კრებენ, ხვალ 5 საათზე გადავდივართ მამა შალვას დასაცავად. სოლიდარობის გამოსაცხადებლად. მეტი ვერაფერი მოიფიქრეთ, ეკლესიის წურბელებო თქვენ. ვისაც გონია რომ მე ეკლესიის წინააღმდეგ ვარ რა, მე გეტყვით კიდევ ერთხელ. მე იმ ეკლესიის წინააღმდეგ კი არ ვარ, მე იმ ეკლესიაში შემძრალი რეპტილოიდების წინააღმდეგ ვარ, ვინც ეხლა დასაკლავად და შესაწირად ამზადებს ცხრებს. აი იმათ წინააღმდეგ ვარ და ვინც შეეწირებით, აი სულ არ მაინტერესებს, ვინც შეეწირება, ის შესაწირი იქნება ალბათ, სავარაუდოდ და ვინც გაიგებს, ის გაიგებს და ვინც ვერ გაიგებს, ის მერე ნახავს თავისი თვალით, რასაც საუბრობ. ის თავისი თვალით ნახავს, რომ ეკლესიის წინააღმდეგ კი არ ვარ, ეკლესიის ასაღორძინებლად ვარ მე აქ მოსული. დედამიწაზე ჩამოსული ზოგადად რა. და ვისაც ეს არ სჯერა და ვინც ამას იღებს როგორც მოდი იცი რას გეტყვით? საზოგადოება დაყოფილია დღეს ბრძანებლებად და მონებად. მე გეტყვით ერთ რამეს რა, ეს სისტემა ბრძანებლობა და მონობა სრულდება მეგობრებო დარჩა გასულ 15 საუკუნეს. ეხლა იწყება ახალი 1000 საუკუნოვანი ერა, სადაც არც მონა იქნება ადამიანი და არც ბოსი. იმიტომ რომ ბრძანებლობა და მონობა იყო სატანის. ეხლა მოდის ქრისტეს ხანა რა და ქრისტეს ხანაში ყველა რჩეულია და არ არსებობს იქ უფროსი და უმცროსი. იქ დაქვემდებარებული და აქვემდებარებული არ არსებობს ასეთი რამ. მაგრამ აი ამას ვინც ვერ იაზრებს, ასეთ ხალხს შესწირავენ ზუსტად, შეაკოწიწებენ და როგორც ბერმა გაბრიელმა თქვა, უსისხლოდ ეს ომი არ ჩაივლის და ალბათ ამ ხალხსაც წაიყოლებენ იქით. ვინც ვერ გამოდის ამ ძველი დოგმებიდან, ვინც ვერ აანალიზებს, რომ არ არსებობს მღვდელმსახური ქრისტეზე უფრო აღმატებული. ქრისტემ გააუქმა მღვდელმთავრობა და ქრისტე არის უზენაესი, მეუფეც, უწმინდესიც, უზენაესიც, პატრიარქიც და ყველაფერი პატრონიც ამ ქვეყნისა და ამას თუ არ იჯერებს შენ და რუსეთის იმედი უფრო გაქვს ვიდრე ქრისტესი და რუსეთის ტყვია დაგარტყავს ზუსტად შენ ეკლესიის ჩმორო, დღევანდელი ეკლესიის ჩმორო, რომელიც ეკლესია ჩვენი ხო ძალიან კარგი შენიშნავდა დღეს ერთმა ადამიანმა. ეკლესია ვართ ჩვენ, ტაძარია ეს, ტაძარი რაც არის აშენებული ქვებით. ხო და აი ამ ტაძრებში შემძვრალი ეს რეპტილოიდების ეკლესიები ყველა გამოეფხუნცუნდება იქიდან.
გამოფუცხლდება და ვინც შესაწირია შეეწირება და ვინც თავის ნებით შეეწირება ისიც სატანის შესაწირი გახდება სატანის მსხვერპლი დღემდე რაც იყო წარმართულ კულტურაში სისხლღრა შეწირვა ცხოველის სახით თუ ადამიანის სახით ეს სრულდება მეგობრებო კაპიტო ანუ დასრულდა finito morcha გესმით ხომ რასაც საუბრობ და ეს ტიპი ხვალ ვიკრიბებით მამა შალვა კეკელიას გადასარჩენად ო მამა შალვა კეკელია დიდებულო მამა შალვა კეკელია უნდა გადაგარჩინოს ქართველმა ერმა სხვანაირად ღმერთმა ვეღარ დაგიცვა შენ ვერც სატანამ მოკლედ მეგობრებო ძალიან საინტერესო რაღაცეებია რა მე შემსყურებს რაც ესმის ახლა აი ამ მედიაში თურმე ჩვენს მღვდლებს დაცვა სჭირდებათ ერო რა მაგარი ყოფილხარ ერო მღვდლებიც კი ჩვენი დასაცავი გახდნენ ხედავთ რა ხდება ქვეყანაში ხედავთ რა მაგრები ვართ ერო მაგრები ხართ ჯიგარ ეხ როცა თვით მღვდლები უნდა იცავდნენ ადამიანებს და თვით პატრიარქი უნდა იდგეს ახლა იქ იმ ადგილზე სადაც ბავშვებს სცემენ გამოჩუნცულდით სახლებიდან დავიცვეთ მამა შალვა კეკელია გამოჩუნცულდით ხო უნდა შევკრიბოთ რაღაცნაირად 30,000 ადამიანი მაგრამ მამა შალვას მიმდევრების ბომბიც დასცემიათ თუნდაც რა არ მენანებიან გაბრძანდით ყველანი მამა შალვას კეკელიისტები ყველანი გაბრძანდით ყველანი თქვენთვის მზადდება მსხვერპლ შეწირვა მადლობა ხომ მოგიხადეს მეორედ მოსვლის გადადებაში ხო და ეხლა კიდევ მადლობას მოგიხდიან და ბომბს დაგარტყავენ თავში და ეგრე მოგიხდებათ კიდევაც რა თია და შეეწირონ დროზე გათავისუფლდეს სამყარო მონებისაგან ალბათ ეგ არის რა ალბათ კი არა და ეგ არის უკვე ზეციური სამყაროც ნებდება ამას იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვა რა სხვანაირად ვერ აზროვნებენ ვერ შველის სამყარო ამ დაბნელებულ გონებას ვერ ალბათ ისევ ცეცხლით უნდა ცეცხლში დაწვა მაგას ქვია პრინციპში არ გიცნობ შენო რო ეუბნება ქრისტე ვითომ ქრისტიანს არ გიცნობ შენო და აგერ ცეცხლსაც უმზადებენ კიდევაც შესაბრაწად ხო და დღეს საუბარი მქონდა რა და საინტერესო რა იყო იცით როდესაც უკვე გავაჟღერ ესეთი რაღაც რა რომ არ არსებობს ესე იგი უფროსი და უმცროსი აქ არსებობს მხოლოდ ქრისტეთა რჩეულნი რომლებიც არ სჭირდება ერთს მეორის თქმა რომ ეს აგა გასაკეთებელი და იმას შეასრულოს იმის სიტყვა არამედ აქ უკვე ზეციდან იტვირთება ყოველგვარი ინფორმაცია და თითოეულ ადამიანს თავისი დავალება თვითონვე აქვს ჩემი კარნახი მას არ სჭირდება არც მე არ მჭირდება სხვისი კარნახი ყველა არის რჩეული გაითვალისწინეთ ეს მეგობრებო იფიქრეთ ამაზე რას გეუბნებით რა ახალი ერა არის რჩეულთა ერა დაიმახსოვრეთ ეს რა იმიტომ რომ ძველი ერა იყო ბატონყმობის ახალი ერა არის რჩეულთა ერა ეს არის ქრისტეს საძმო და ქრისტეს საძმო დაქვემდებარებული და ზედამდგომი იქ ესეთი რაღაცები არ არსებობს ხალხო გაითვალისწინეთ ეს მე რომ გეუბნებით 154,000 რჩეული იქნება და დარჩება საქართველოში ამ 154,000 რჩეულს ჩემი მიმართულების მიცემა არ დასჭირდება არც ვიღაცას დასჭირდება მიმართულების მიცემა ყველანი იქნებიან ქრისტეს რჩეული გესმით თქვენ ხომ რასაც გელაპარაკებით თქვენთვის ვაპარაკობ მე თორე იმ ხალხისთვის ვინც ახლა მამა შალვა კეკელიას დაუდგება და აიფუნცულებს რაღაცა ერთ ადგილს არ ვიცი მაგათი ნება მაგათი გადაწყვეტილება მე მაგაში არ ჩავერები მაგრამ მე საუბრობ ჩემს იანებთან რა ხალხთან რომელიც ქრისტესში გაერთიანდა ქრისტიანებთან საუბრობ მე რჩეულთათვის საუბრობ დიახ
რჩეულთათვის ხო ეგრეა? ხო ეგრეა რჩეულთათვის? ხო, რჩეულთათვის. მეგობრებო, რა მაგარია. მოკლედ დღეს მეორე დღე არის შიმშილის და მაგარია. ხო მხედავთ რა ენერგიაზე ვარ ხო და ჰერპესიც ქრება თანდათან. დიახ. კარგია ძალიან კარგია. ეს არის ის დრო, რაზეც მე ვოცნებობდი მეგობრებო. ჩემი ოცნება ახდა. რჩეულები გადაირჩევიან. და სიბნელე საბოლოოდ დაუბრუნდება იმ თავის პატარა წერტილს, რომელიც არის ინში მოთავსებული, ინში. უпросторად იანში მოთავსებული უკაცრავად. იანში მოთავსებული პატარა შავი წერტილი და იანი, რომელიც თვითონ თეთრად არის განათებული. აი ეს იქნება მიზანი, რომ შავი წერტილი მოთავსდეს პატარა ხვრელში, პატარაში. ეხლა ვიღაცა დააბრალებს, თვალი გამოაჩინაო და რაღაცები მოიცა რა მეგობრებო. ეხლა ყველაფერი წაგვართვან რა, თვალიც ჩვენია, პირამიდაც ჩვენია, ყველა სიმბოლო ჩვენია. რატომ არის ჩვენი? იმიტომ რომ ჩვენ გვეკუთვნის ქოროსის თვალი უკვე. აქამდე ეკუთვნოდათ მასონებს, ეხლა ჩვენ გვეკუთვნის ქართველებს. იმიტომ რომ ეს ცნობიერება აღვადგინეთ. ჰემერვე აღდგა მეგობრებო და გილოცავთ. ჰემერვე აღმდგარია. ამაში ვეღარავინ ვიღაცა წერს რომ საიდან გაქვთ ეგ ინფორმაცია ქრისტე რომ საქართველოში აცვეს ჯვარსო. ბიჭო თვალები გაახილეთ. გაახილეთ თვალები და დაინახავთ რომ ქრისტე საქართველოში და ქართველია და ქრისტე საუბრობს ქართული ენით. ფხეირდ წაიკითხეთ. დიახ ფხეირდ. და ფხეირდს რომ წაიკითხავთ ამის მერე როგორ უნდა თქვათ რომ თქვი ქრისტე ქართული არ არის. მაგრამ ვაი რომ ადამიანები ფხეირდს კითხულობენ და კიდევ მეკითხებიან სად ჩანს აქო რომ ქრისტე ქართველიაო ხალხო მე ამას ვერ გაგაგებინებთ თქვენ თუ უკვე არ გაგიგიათ ეს ამბავი. თქვენ თუ ამხელა თვალი არ აგხელიათ მეც კი არა მამაზეც იერიც ვეღარ გაგაგებინებთ თქვენ იმას რომ ქრისტე ქართველია და საქართველოში აცვეს ქრისტე ჯვარს ჯურის მონასტერზე. ვისაც არ გჯერათ დაუჯერეთ ისევ იმათ ვისაც უჯერებდით აქამდე. გაკოცეთ მეგობრებო, წავედი ახლა მე გეცუნცულებით, გეხუტუნებით და ავა თქვენიცით. გადარჩებით ყველა რჩეული, დარწმუნებული, აი ჩემი ბავშვებიც გემშვიდობებიან. დარწმუნებული ვარ ყველა რჩეული გადარჩება, დანარჩენი რა ვქნათ. ეგრე აირჩიეს მათი ნება იყო. აუ კიდე აი როგორც კი გასვლა მინდა ეგრევე გამოძრება რაღაცა არ